დიდი ამბავი ხდება, ძალიან დიდი ამბავი და სახელმწიფო სულიერ ჩუმად არის. Проблемаზე ვერ ვილაპარაკოთ? იმის შეშიტური რაღაცას პროპაგანდა იყოს, იმაზე ვერ ვილაპარაკო, რომ ერთი ულუფის მე-4000 დოზის გამო 9 წლის ადამიანის ციხეში მიდის და ეს უნდა ჩამოთვალოს პროპაგანდა და დაეიხოს ეს პროპაგანდა. ეს ქვეყანა ეძახის ნარკოპოლიტიკა ჭირდება ასეთი იმით, რომ არ წაიღებს ნარკომანებს, ხო? არადი გაუკეთებს ჯობესებისგან არ მიდის. პირიქით უარესდება, ძიმე მომხმარებლების რაოდენობა იზრდება რაღაც 10% წელიწადში. ანუ ახლა ხო ანუ დრამატულია რა, არ მუშაობს. წავიდა ხოლმე მე ვაფშე. ჩვენ რეფორმაში პირველი ადგილი უჭირავს პრევენციას. როგორც ორგანიზაცია ამის უკვე. Но традиционное грузинское общество. А, ჩვენ მოვითხოვთ ადამიანების დეკრიმინალიზაციას, აქ ეს არის ბერკეტი, რომელსაც ბოროტად იყენებს სახელმწიფო სისტემა, ისე შეიცვალოს, რომ უკვე ჰუმანური გახდეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთად რო იყებება ერთი-ერთი. Там партия არის რაღაცის შეჭრა და იყოს ეს საჩუმე სუკმაური გამოდის გარეთ. ჩვენ გავართ იმ ხალხის გვერდით. Ходи акция на сцене вместе с активистами выступают участники арт движения «Волна». Которые их голоса услышаны, наверное, уже играющие несколько дней. А я еще раз хочу отметить, что лично я и участники этой акции ни в коем случае не за поддержку наркотиков, а за решение этой проблемы раз и навсегда. Что я нам взялась, болом деми виконт. Თუ მოგეგეთ ხმაურის პირველი მისია ამოწურული იქნება. მოგება რა იქნება? მოგება, მოგება არის ძალადობის დასასრული.